Սաղետ եմ ամիսըթամ, դա դիսարսում սետ մինիսատամ։ Չյուն մակ ձերսա ուրես բիբլիազ է, Սամգարոս շեքնիս հետապևս տղեևս կան մի խիլով չյուն, չյուն ուղ է տղես վիսա ուրես մեխութ է տղիս շեմուք են դեպիտ ակցը, մակրամ Շեմուքվետև ուպրիսա, թան դերուլի արիս, դինա հետապիան, դինա դղե ամզադեպ սապուզոս մոմդենո դղիսատվիս։ Չէ իկնա ծենարը ուլ սապարի, միսիմ տավիս մարալ պերովն է բիտ, սխոդասվա գար հեմոշի, թաս է թում, դելոս է, ուդաբնոս է ցիվ խարեշի թու, ծխել խարեշի առակ մի շոլուպ, խվելգան, կուրտխևա տիսա, թեր Սամգարոս է խեպա։ Շեմ դեկ միսավորը չեն Սամգարոս մոդելս է, ուշալոտ մզի սիստեմ ազետա, դետա միտինստա ծիվրիս խեղուլիպիս ուրտետ վիմար թեպազեր դետամիս դաշորվ ամզիդան իսը թիարում շեսատեպերիս էլ իղոս սիցոցխլ է, արձ նակլեպի դա արձ մետի, նակլեպի մաշինը ոպրիվ մանձիլի, դա այդ զվոտակ ոպերի մետի մանձիլի թուարի կայղին է ոտա, այս ուստի որբիտ արի շեր չ զիսկ են մի մարդուլի էրդիմ խարի է, զապխուլի է դա մի որիմ խարի սարդանդորս զամթարի դա, բայց իցլեպա, լիսկանալով աշին, հատավից հիտմ է պիչ են ամազուկովիսա ուբրետ դա, այս հիտմ է բի էրդմանիթը կանշիրշի է, մանգալդատ տատ ախալ թվարես է առայս ասուրվելի տեսվա։ Հաղացա մոգոն լիսը թի դալեպի եմ դրոս գարեմոշիրում, իս զիան դեպատա, իս հետ մոսողոս վեր մի իղեպ։ Հասև է արի սաշեմոտ գոմ կուլտուր էլ թե, շեմոտ գոմ տատի տեսև արի սագզապխոլ մզե հիղո կանգևոտ տիսետը, թվարի վաշկոյում կանգևոտ ամիսը, դա աղսանիշնավատ ծիկլեպիս ադամիս խորեպաշի է, դա դղի ուրի ծիկլի, հերթե թվի ուրի ծլի ուրի ծիկլի է աշեմ դեկ, ես ծիկլեպից մոգոտ է բել ադամիանս է, դա պարլես միսի, ծխորեպիս դեմ ողացի ոպիս։ Ոտեսաց ունգ այս շեքնիլի է, ծեներում սապարի է, կարգոր սակվեպի, ծոցխան արսիվ է տատվիս, մի խվել կան, առամարդու խմելեց է, ոկեյանի շիտվաշիք, հավիս դա մատիսաց ես հիտմեբի բունեբրիվի արիս է, ամ հիտմեպշի ծխորով եմ, ծխորով է պրինվել էբի, թեմզեպի, թեմզիտված գամի թոպրոզ է, դա պես զյամոդիստ բաշի թոզվաշի, դա տխիսի թոպրոզ սիղրմեջտետիս, իտո սինատլիս ոտենոբատ Միտի թո արի թերզով ուպրոցիղ մի չատ են, դա արի լա պիգետ նավարդով են դելպինի մագրտած են սույս հետապես է դղիսի թուպրոճանս ես։ Ակաց խոյլակնի լեպաս տավիսի ռիտմի ակտխորի բիսատաշը սերծ մուլի է իմ բունեբրի ռի Դա պրինվել է բիրոնց իպրեն են պեղանած է ծիս Սամգարոս սեր սաբամիսատ, ծիս Սամգարոս չի սաբամիսատ,
Zmišljen je, cis sam aro, i tako što ono ne bi. Ali temperaturu li je, ali Jean Baptiste, všem celo bahajerši, drugi promal da prina, drugi da bude da prina, ali ritme bilo prina li bi, kad da prina hteba, zapuši, počilo je ti se kad da prina bi, zamtarši, sam hrtiskeno. Tari prina bi, zamtar zapu, jer da je gio ritmu še jarjen, usledovat, da je se čujeno iz te eroebis muzeo ga da prina, sva da behurebis, sva aris. Ano, ეს ცოცხალი არსებები ავსებენ მთელ სამყაროს. Და მათ გარეში არც ერთია უთხე არ რჩება. Უფალმა ყველასათვის და ყველა დროისათვის, ყველა რიტმისათვის შექმნა შესაბამისი იქნება. Და შემდეგ ამბობს ერილი, რომ შექმნა მეტად დიდი ვეშაპები და ყოველი სული ცოცხალ ქვეწარმავალთა. Ხოდ გამიღეს წლებმა მათი გვარისებები. Და ყველა ფრთოსანი ფრინველი გვარისებები და იხილა ღმერთა, რომ კარგია. Და აკურთხე ისინი, რომ აღუდნი გამრავლეთ ავსეთ წლები, ზღვები და ფრინველები გამრავლეთ ქვეყანაზე. Აი ამ მოკლე სიტყვებში უდესი შინაარსია. Დღეს ძალიან პოპულარული გახდა საუბარი დინოზავრებზე. Da, eu nu am să am ochi aici, pentru că Chomsky naște binahes, Didier se arsebe pis. Da, musi e tia se metoli, pe șapni titni, da, tu pet armau lebi. Să ai de înțeles de nevoie de mas. Tu are cam ochi de bit, mut se mulie, ce odna. Dacă moșeștos, dinozaurii cărgăcani, când așa ne buleam, îi tot tarris, tălepma, talecais. Adamianis, drose, și ni agararian. To proporția Adamianis a da im tot așa, ar fi să te gândești că cu cavșirșii e tvanetan. Iar atunci, când am ajuns, didi veșa pe bine, asim să horeba, nu, e că e scoa să ai din bloare, am zis, e scoa doar să-i sau orice, da, e da, otro, e a cat bral pe runebas, scoa ta, sa varoș. Da, oile stau și canonic. Da, stau și canonic, gheu stau și canonic, web, lou stau și da, și are დაცემლები, ხეცები არიან, მძორები და მცენარეული კვებება. Მაგრამ ისინი ერთმანეთ ჰარმონიაში არიან. Თუ ტონასობა დაირღვა მათ შორის, ეს მგლები გამრავლდნენ, შეიძლება გადაშენდეს იქ მათი საკვები. Ამ უწევს. Მაშინ თუ მგლებიც შემცირდება და ისე მოხდება აღდგენა, ამ ჰარმონიისა. Ну, ისთვათ შველი რემი და სხვა თოლიუმიცა შეიძლება საკვებად იყოს გლისათვის ან დათვისათვის, ისე გამრავლდეს. Აი ეს თანასწორთა დაცვითი სისტემა არის ბუნებაში. Თუ რა საკვირველია, ადამიანი არ ჩაერია და თავისი თვითნებური სუბიექტური თუ ეგოისტური მიზნების გამო. Da. Ну, ცხოვრთა სამყაროში სამდროს მცენარეულ საფარეს აქვს. Დგება საკითხი, რომ თუ მხეცები და მტაცებლები არიან, რა, მაშინ უკვე ისინი ჭამდნენ, თქვათ, ასეთ სხვა ცხოველებს, რომელსაც აქვს ლეშები, კანჭები და ასე შემდეგ. Ну, მთელი ამ შესახებ არაფერს გეუბნება. Როდესაც არის ჰარმონია, მაშინ მტაცებლობა არ არის საჭირო. Არ არის მოთხოვნება და ცუდი დაცემით ადამიანის, როცა ჰარმონია ირღვევა, მაშინ ჩნდება
ხასიათის ნეგატივის შესაძები. რომელსაც ჩვენ თვითონ ცხოვრობდნენ მრავალი მაგალითი გვაქვს იმისა, რომ როგორ ადამიანთან ჰარმონიაში შემოდიან ცხოველები. და ეს ხომ არ არის მოგონილი. გერასიმ იორდანელთან ლომი მოვიდა, მთელ ხიჭი ჰქონდა შეჭრილ თათში და უჭირდა სიარულა და მოძრაობა. და მოვიდა თვითონ. ესე იგი მართალი ადამიანის გარემო, ამ გარემოში ხდება ჰარმონიის აღდგენა. ბევრი ადამიანის უფალთან და უფლის მიერ განდარჩენ სამყაროში მართალი. ვინც არის ნამყოფი გერასიმ იორდანელის მონასტერში, რომელსაც მოქმედია, იმ გაურჩეს, რომ ეხა უსიცოცხლო უდაბნო არის. პაპანაკება ზღვის დონით უფრო დაბლა არის, ეს არმისული ერიქონამდე. და იქ წყალიც არის, მცენარეც არის. და შესაბამისად სხვათა სამყაროც იქ არის. ვიცით კიდე იგივე თმიდა მიწაზე იქ არის იგივე მონეხორების მონასტერი. ხეობაში მთელი იქაც უდაბნოა, კლდოვანია და ნაგოჩერე, მაგრამ არის ხეობა, რომელშიც უცებ შედება აი მოდავნოში ძალკოტი. და ეს ძალმა იქ გამოხეთქა კლიდან ერთ-ერთი წმინდანის ლოცვით. და დღემდე მოედინება ეს ხალი და იქ მონასტრის გარშემო ერთი ბაღნარია. და იმდენ ის რაოდენობა დღეს იმდენი, რომ ბერებმა არხი გააკეთეს, რომ ერიქონამდე წყალი მისულიყო. ასე ისევ ის წყალობა აი მართალთა ხიდან ეწევა ადამიანებს. და შეიძლება ჩვენ გავიხსენოთ იგივე ილია წინასწარმეტყველი, რომელიც მეფეს რისხვას ერიდებოდა. ეს მეფე უსამართლოდ ცხოვრობდა და წარმართი ცოლის გარნახით მოქმედებდა, ძალადობდა და უსამართლოდ ქცეოდა ქვეშევდომებს. და ილია როგორც მამხილებელი მისი იდევნებოდა. და სოდესაც იქ განერიდა და უდაბნოში დავიდა კლდოვან ადგილებში და გამოქვაბულში იყო, ორას მოქონდა მისი პურია. ასე დავით გარეჯელთან ირმებს მოხვდა და იწელებოდნენ და ყველიც ჰქონდა და საზრდო. ანუ თავშესაფრისად ის მოვიდნენ ირმები, იმიტომ რომ მათ ურჩხული მოსდევდა შესაჭმელა და დავითის ლოცით დახსილი არიან ამ ურჩხულისგან. და მე შესაბამისად ემსახურებ დავით. ანუ ხდება აღდგენა იმ ურთიერთობის. და რატო ვშაულო ჩვენ ახლა ეს ცხოველთა სამყაროს რისი შეიქმნა? ისევ მცენარული ერთმანეთის მარტო, მარა ისევ ადამიანისათვის, რომ ადამიანმა შეიცნოს უფალი ღმერთი შემოქმედი. მის ქნილებებში ჩანს მარადიული სიბზნე, ღვთისა და სიყვარული და მისი შემოქმედების ძალი. ყოველსაც ქმნის, კეთილად ქმნის. ჩვენ მაშინ აღნიშნოთ, რომ მეხუთე დღის შემდეგ, როცა უკვე წინა სახე ცხოველთა სამყაროს შეიქმნა, დგება ჟამი, როდესაც ქვეყანას მოევლინება ღვთის მიერ შექმნილი ადამიანი. ხატებისავე და მსგავსი ღვთისა და შესაბამისად ის უნდა შემოვიდეს უკვე იმ სამყაროში, იმ გარემოში,
რომელიც ყველაფერი მისთვის და მისი ზრდისათვის განვითარებისთვის მისი შემეცნებისთვის და უქმნილებათა შემეცნებით შემოქმედს იმეცნებს ადამიანი. Da, ai spravă perune batoza sa vor, dar șulii tau vemis, cum se zice, vermoșe sa da mi da, ca na marhevul, na zima și na drepși, sa da mi bolo, se mere imeseps, dar șuls, hote, et ce mi se vid procesi, hangrzi vida, și et haralisul copili. Da, am zis ce în salgă mi te mi se opre, tu. Da, da, როგორ იმესებს ადამიანის სამყაროს, რა გზებით და საშუალებებით. Მაგრამ ზოგი ადამიანის შექმნამდე იწყება ახალი აქტი ამეთ შემოქმედებისა. Ეს ისევ ცხოვრთა სამყარო იქნება და ამაზე ამბობს სტერილი. Გამოიღოს თქვა მერტმა გამოიღოს ქვეყანამ ცოცხალი სული გვარისავეს ოთფეხნი და ქვეწარმავლები და მხეცები ქვეყანისა გვარისამებს იქნა ასე და შეხ მერტმა მხეცები ქვეყანისა გვარისა და პირუტყვი გვარისამებს და ორი ქვეწარმავალი ქვეყანისა მათი გვარისამებს და ეხა მეტად რომ კარგია ჩვენ უკვე ადრე ვისაუბრეთ აი შემოქმედების პროცესზე ვიდრე შეიქმნება რამე უკვე არის ინფორმაცია იმისა თუ რა და როგორი და რისთვის უნდა შეიქმნას ისაც გენეტიკურ კოდში არის დაფიქსირებული და გენეტიკურ კოდის შესაბამისად მე ხდება და თქვით ვარი პირო საწყისი პირო სახეები თქვით არქეტიპები და შემდეგ ისინი თავის შეჯვარებით გენეტიკური მრავალფეროვნება ჩდება და მე უკვე გარემოსთან ურთიერთობაში კიდე ფენოტიპური მრავალფეროვნება ასევე ეს ცელდო თხადია ამ მეექვსე დღის ქვილებსაც ეხება მაგრამ ეს ის ქვილები რომელთაც ჩვენ დღეს გვაქურთებდა და ახალ ხედავთ მათ გაგავრცელებას სამყაროში როგორ არიან და როგორ ინტენსიურ ადამიანი იმესებს მათ ხარციელ ბუნებას მაგრამ ურთიერთობას როგორ აღადგენს. აი ხედავთ არის სხვადასხვა გზა ამ ურთიერთობას აღადგენის. წმინდად მართავთ ადამიანთა, როცა გარშემო ხდება ჰარმონიზაცია ურთიერთობების და ის ცხოვრთა სამყაროს ასე შემოდის ადამიანთან და არის შემთხვევებსაც ადამიანმა შეიძლება მოაშინაუროს ცხოველები, მაგრამ არის ცხოველებსაც შეიძლება შინაურსოს ვეტახეთ და ადრე ისინი გარეულები იყვნენ, მოშინაურებული ყავს ადამიანს. არის, რომელიც დღესაც დარჩა, ესე იგი გარეულ ცხოველად და ცხოვრობს ადამიანი. მაგრამ ადამიანს ძალუც მასთანაც ურთიერთობის დამყარება. Ახსენდება ერთი ამერიკული ფილმი იყო სადაც ინდიელებმა ამერიკელს შერიფი იყო შეარქვეს მგლებთან მოცეკვავე იქ მგლები მოდიოდნენ და მან მათთან დამყარა რაღაცა ურთიერთობა ჰქონდა თავის საკვები ადლებდა და მან დაინახეს რომ ეს ადამიანი არ იყო საშიში და არ და შერიფს ქნა განწყობა მის მიმართ კეთილი ასე რომ ადამიანზე დამოკიდებული ბევრი რამ სამყაროში და ყველაზე მეტი. მაგრამ
ცოლ და სამყარო და ფრინა სამყარო შემეცნებით ისე გავიმეორებ ამას რომ უფალი იმესებს სიდიადეს შემოქმედი ღმერთისა. Думаю, ეს ეს ყველაფერი ადამიანის შექმნა და რათა სავსე სიბნითა და მეცნიერებითა ადამიანი დარჩეს ღვთისწინაშე და დაეძებს მრავალ ცხოვრებას. Ай, я ведь того, что ученым, а да, а да, мы все включили сахар, мы не целки висал, мы это наглотим.